ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო ქართული მართლმსაჯულების წინააღმდეგ. დასანქცირდა მოსამართლეები, რომლებიც კარგად მოგეხსენებათ, ჯერ კიდევ სააკაშვილის ხელისუფლებაშიც იკავებდნენ გარკვეულ პოზიციებს. შემდგომში ეხლაც ისინი განაგებენ სასამართლო სისტემას. ჩინჩალაძეს, მურუსიძეს, ვალერიან ცერცვაძეს, ირაკლი შენგელიას დაედო სანქცირება, აგრეთვე მათი ოჯახის წევრებსაც, ვინაიდან მათ აღარ შეეძლებათ ამერიკის შეერთებულ შტატებში შესვლა, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში გაკეთდა ამის თაობაზე განცხადებები. ეხლა იცით რა შეა საქმე? შეიძლება გასაგებია ვიღაცამ თქვას, რომ ნუ სწორად მოიქცნენ ამ მოსამართლეებთან დაკავშირებით კითხვები არსებობს, მაგრამ აქ თავი არის სიღრმისეულად მიუდგეთ ამ საკითხს. მაშინ როდესაც ეს ადამიანები ღებულობდნენ გადაწყვეტილებებს, მაშინ რატო არ ადებდა სანქცირებას ამერიკის მთავრობა ამ მოსამართლეებს? მაშინ რატო არ გამოხატავდა თავის პროტესტს პროკურორების მიმართ, მოსამართლეების მიმართ? ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ზეწოლა საქართველოს ხელისუფლებაზეც, მოსამართლეთა სისტემაზე, იმიტომ რომ ეხა წარმოგიდგენია თქვენ თითეული მოსამართლე, რომელიც განიხილავს საარჩევნო დავებს, განიხილავს პოლიტიკურ საქმეებს. ეხლა იმის შიში უნდა იყოს, რომ ხვალდაზეკ ისიც არ მოხდეს სანქცირებული. ჩხიკვაძე, რომელმაც გვარამიას გამოუტანა გამამტყუნებელი განაჩენი, გახსოვთ, არ მისცეს ვიზა და არ მისცეს უფლება წასულიყო იმ რაღაც კონფერენციაზე, რომელიც იმართებოდა ამერიკაში. ეხა ყველაზე მაღალი ინსტანცია დღეს არის სასამართლო სისტემა, იმიტომ რომ სასამართლოს წინაშე ყველა უძლურია. სასამართლოს შეუძლია პრეზიდენტის, პრემიერის და ნებისმიერი თანამდებობის პირს გამოუტანოს განაჩენი. სულ ერთია ეს ყველაფერი. ყველაზე მაღლა დგას დღეს სასამართლო ინსტანცია. და როდესაც შენ ყველაზე მაღალი ინსტანციის მიმართ გამოგაქვს ესეთი გადაწყვეტილებები, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ გინდა რომ დაიმორჩილო ყველა და ყველაფერი. ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველოს საშინაო საქმეებში უხეში ჩარევა და ამაზე რეაგირებაც უნდა იყოს, იმიტომ რომ არავის უფლება აქვს, ვინ გეკითხება შენ, რომ ამ მოსამართლეებთან დაკავშირებით გამოგაქვს ესეთი გადაწყვეტილება. აი რა უფლებით? თუ არ იქნება ის მოსაწონი თქვა ჩვენთვის, ჩვენ თვითონ მივიღებთ გადაწყვეტილებებს. აქ ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ უნდა გადავდოთ ჩვენი რაღაცა გზნობები, ჩვენი შეხედულებები ამ სამართლებთან დაკავშირებით და უნდა ამოვიდეთ სახელმწიფოებრივი ინტერესებიდან და სახელმწიფოებრივი პოზიციიდან. აქ დედა აზრი იმაში დევს, რომ მათ ეხლა ფეხებზე კიდიათ ყველა თითეული ამ მოსამართლეთაგან, უბრალოდ ეს არის დაშინების კიდევ ერთი მცდელობა, რომ ჩვენს წინაშე ყველა უძლურია. დღეიდან თითეული საქართველოს მოსამართლე არის უკვე გარკვეულწილად წნეხის ქვეშ, რომელიც განიხილავს აი პოლიტიკურ საქმეებს, საარჩევნო დავებს, რომ შეიძლება ისიც აღმოჩნდეს სანქცირების ქვეშ. და რამდენიმე წუთის წინ სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენის განცხადება გავრცელდა მოსამართლეების მიხეილ ჩინჩალაძის, ლევან მურუსიძის, ირაკლი შენგელიას და ვალერიან ცერცვაძის საჯარო სანქცირება მნიშვნელოვანი კორუფციული საქმიანობის გამო. დღეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი ახდენს მიხეილ ჩინჩალაძის, ლევან მურუსიძის, ირაკლი შენგელიას და ვალერიან ცერცვაძის საჯარო სანქცირებას ვიზის აკრძალვის შესახებ წესის საფუძველზე მნიშვნელოვან კორუფციულ საქმიანობაში მათი ჩართულობის გამო. აღნიშნულმა პირებმა ბოროტად მოიყენეს მათი თანამდებობა როგორც სასამართლოს თავმჯდომარეებმა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებმა, რითაც ზიანი მიაყენეს სამართლის უზენაესობასა და საზოგადოების ნდობას საქართველოს სასამართლო სისტემის მიმართ. ამავე ტექსტში წერია: ამერიკის შეერთებული შტატები აგრძელებს საქართველოს მოქალაქეების მხარდაჭერას დემოკრატიისა და სამართლის უზენაესობის გაძლიერების კუთხით და გააგრძელებს იმ პირთა ანგარიშვალდებულების უზრუნველყოფას, ვინც პირადი სარგებლის მიზნით ბოროტად იყენებს საჯარო უფლებამოსილებას. ჩვენ ყველა იმ მოსამართლის გვერდით დგავართ, ვისაც აქვს გამბედაობა და კეთილსინდისიერება იმოქმედოს მიუკერძოებლად და დამოუკიდებლად პირებს, რომელთა სანქცირებას განხორციელდა 2023 წლის ფისკალური წლის დაფინანსების აქტის საფუძველზე, რომელიც ეხება სახელმწიფო დეპარტამენტის საგარეო ოპერაციებსა და მასთან დაკავშირებულ პროგრამებს და მათ უშუალო ოჯახის წევრებს ეგრძალებათ ამერიკის შეერთებულ შტატებში შესვლა. სახელმწიფო მდივან ბლინკენის განცხადება უკვე გამოქვეყნდა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს
გვერდზეც. ცხადია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და განცხადება, რომელსაც მოყვება გამოხმაურებები, რომელსაც შემოგთავაზებთ ფორმულა თუ საინფორმაციო გამოშვების მსვლელობის არა გიორგი ფარგამაძის ток-შოუში, რა თქმა უნდა, ეს ეხლა ხარობს ჩვენი ნაც ლიბერასტური მედია, ხარობს იმიტომ რომ მათ გონიათ რომ ესე იგი უკვე გადატეხეს ხერხემალში სახელმწიფო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა. ასეთი გადაწყვეტილებები უკვე საწინდარია იმისა, რომ უკვე ხელისუფლების წარმომადგენლებზე იქნება სანქცირება დადებული. ეს არის უკვე აი დაშანტაჟება ხელისუფლების სახელმწიფო სისტემის, იმიტომ რომ როგორ შეიძლება რომ შენ ეს ღიად ერთვებოდე ვინ უნდა იყოს საქართველოში მოსამართლე, ამათ ეხლა ამათი ნება რო იყოს ბაია პატარაიას დანიშნავენ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ. იმას რა ქვია, აი ამ შვენიერაძეებს და იმ რა ქვია მათ ლიბერალისტური სექტას გამწესებენ სხვადასხვა მოსამართლებად. აი ერთი რამე დაუფიქრეთ ხალხო, აი რატო ითხოვენ რომ სასამართლო სისტემაში რეფორმა განხორციელდეს? აი დაჟინე მათ სასამართლო სისტემა წარმოუდგენიათ ესე რომ იქ თავიანთი ხალხი უნდა გაუშვან. სახალხო დამცველად ხო ყოველთვის თავიანთი კვოტა არის და იქ მათი ადამიანია. პრეზიდენტად ყოველთვის მათი კანდიდატურა გადის. და ეხლა უნდა ამ სისტემაში ჩიახციოს. და ეს არის აი არ ვიცი ამას სიტყვები არ ყოფნის, იმიტომ რომ 99 აი მთელი 99% იყო გამამტყუნებელი განაჩენებისა სასამართლოში, არ არსებობდა ფაქტობრივად გამამართლებელი განაჩენი. სად იყო მაშინ ეს ობამა, კლინტონი, სად იყო მაშინ ეს ამერიკის პრეზიდენტები, სად იყო ეს სახელმწიფო დეპარტამენტი, ხმას უარიღებდნენ მაშინ რომ ადამიანებს აწამებდნენ, ატყავებდნენ, მაშინ რატო არიღებდნენ ხმას? ეხლა მე მინდა წარმოგიდგინოთ სურათი, გთხოვთ გავუშვათ, მთლიან ეკრანზე გავუშვათ. ეს არის კელი დეგნანი, ბატონებო, და ეს ქალბატონები, რომლებიც აქ დგანან, ესენი არიან საქართველოს მოსამართლეები. აქ არის საკონსტიტუციოს მოსამართლე, კარგად მოგეხსენებათ, მანანა კობახიძე, იმერლიშვილი, მინდია უგრეხელიძის მეუღლე, არევაძე და საქალაქო სასამართლოს მოსამართლეები. ეს ფოტო არის გადაღებული ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში. ეხლა უყურეთ თქვენ რა ხდება. აი თაფლი და კვერი. თაფლი და კვერი და მათრახის სისტემა. იქნებით ჩემთან, აგერ მიგიღებთ, საჩუქრებსაც მოგცემთ, ამერიკის ვიზებსაც გაგიკეთებთ. მე წაღახალისებთ კიდევაც. ოღონდ დავალებები უნდა შეგვისრულოთ, რომელი დავალებები ჩვენ გვინდა. არა და აგერ ხო ხედავთ როგორ დავსაჯეთ ჩვენ ეს მოსამართლეები, რომლებიც ჩვენ ვერ დავიმორჩილეთ. ეხა აქედან გამომდინარე უკვე აი ნათელია რასთან გვაქვს ჩვენ საქმე.